ეგი დავჯექით და ეს რას გეკითხებ ეს კარგი მეკილი მონათი მოგვიტანეთ რა და როგორ არაფერი დავლიო თუ ეს გოგო მეუბნება რა პირველად ვწერ ერთმანეთს მეთქი მე საჭესთან ავარებს კარგიო რა ეხლა არ მიხრავ რომ გეშინიო მთელი კახეთს იცნობო და ყველა გიცნობს რომ რა პრობლემა გაქვშენო და ციტოჩიკა დავლიო პატარა 200 გრამიანი კონიაკი მოვატანე დავჯექით მაგას სამ პატარა ჭიქად გამოგვივით და დავლიეთ და მეთქი ტალეტში და ამ დროს მესიჯები მოდიოდა ამას ტელეფონზე და სადღაც რეკავდა ვითომ მეგონა რომ ურეკავდა იმ ქალს რა მაგრამ მესიჯზე რომ მოდიოდა მე ამას ეხლა რაზე მივაქცევდი ყურადღებას ყურადღება გაუშიფრავდი რა მესიჯს ყურადღება უკითხავდი და უგლებამ ქონდა გამოდივართ ტალეტში ის შედის ქალების ტუალეტი ცალკეა მე ცალკე კაცების ტუალეტში ტრიალდებით ისე უკან კუპეში და ციოდა რა ისეთი 7 დეკემბერი იყო და წავედი მე იმისკენ ბატარეა სადაც ადგას რა რომ შემცივდა ცოტა და ეს უკან ჩემს მერე შემოვიდა ხო შემ მოიხურა კარი კუპეს კარები მოვიდა მაგიდასთან მიტრიალდა ისე გააღო კარი გაიხედა გარეთ იმაში ეზოში შემოbrunდა თუ არა ესე ლიმონათის ჭიქა იდგა იმაზე მაგიდაზე რა აიღო ეს ჭიქა და ესე გულზე მიისხა რა ეს ერთი ჭიქა ლიმონათი და დაარტყა მაგიდაზე ესე და შენ აძირალავ ერთი ეს მოასრო მარტო ეთქვა რა და ამ დროს კიდეც გაიგო კარები და შემოვიდნენ ორნი და ეგრევე პირადობის მოწმობები ამოიღეს ნუ ახდება პოლიცია ამ ტიპებმა პოლიციელებმა მარტო ტელეფონი გამომართეს მე და მანქანის გასაღები რა და დავშეს თავის მანქანაში ვინ იყვნენ ეს პოლიციელები ხომ არ გახსოვს ესა იმათ ჩემთვის არც სახელი ეგენი არიან მოწმეებად მაგრამ აჰა, გასაგებია. მე მიყვანეს პოლიციაში, როგორ წინა შესასვლელიდან არ შემიყვანეს. გუჯანის პოლიციაში. სხვა შესასვლელით შემიყვანეს იქ სადღაც დამსვეს ოთახში, ერთი რამოდენიმე წუთი, ალბათ 5 წუთი მეტი არა. მერე გამოდივარ, გამოვყავა რამ ოთახიდან და მეუბნებიან, რომ ეს ამ ის გაშალეს, ამომაფარეს პოლიციაა საით კლიგელში და სიმართლიდან, რა ჩემი პალტო და ისო სტრაფათო სირბილითო მარცხენა მხარეს კიბეებზეო და შემიყვანეს უფროსის ოთახში. პოლიციის უფროსის ოთახში? პოლიციის უფროსის, ალბათ, იმიტომ რომ იქედა მაგიდაზე ისა კერატაშვილი ეწერა. შევედით ზიან, ესე იგი, ერთი დგას ფეხზე ფანჯარასთან მიყუდებული ეს ერთი თავის სავარძელში და ერთი ტიპი აკეთ დივანზე ზის. შევედით, დაჯექი მითხრეს, დავჯექი. სახელი გვარი მეუბნებიან. ერთი ხოდელიცა ზვიადი. ო ზუსტად ეს საუბრო ფინს ფეხსებდას რა. მე ვარო კასტეთის სამხარეო სამართლოს უფროსი იყო ინსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტში მეუბნება. ლალიაშვილია, ხო? აჰა. ნიონა. ეხლა შენთვის ხო იასნიაო რა. რადონეზეც არის საუბარი. მეთქი დაახლოებით თქო, მაგრამ აზია საუბარი არ უცით რა. არო ჩეო ეხლა შენო სხვა გამოსავალიო თუ გქონდეს, რომ ჩემი დედავატირეო, რა? ისო დაბლაო ჩვენებას წერს, ქალზე მეუბნები, რა? ანუ 6 წელიო, გაუპატიურების წელობით მინიმუმ 6 წელიო, ქათმებშიო, აქედან პიტაპრი დანშიო. ან კიდეო ჩვენო შენთანო ვინდაო სერიოზული თანამშრომლობაო, რა? არც დრო გაქვსო გადაწყვეტილების მისაღებათო? და მეთქი აბარ არ გააჩინე რა გინდა თქვი. რა გინდაო და შენგანო ჩვენ არ მოვისმენთ რა, მე არ მაინტერესებს სხვა პასუხიო. ჯერ ნუ არა, უფროსო, ჯერ ეკითხა გამეზარდაშვილს იცნობო? რას მეთქი ვიცნობ. რომანი კუსიანს იცნობ მეკითხება. მეთქი ახლოს არა, მაგრამ ვიცნობ. შეგვიძლია რა რამოდენიმე ჯერ. ძალიან კარგიო მეუბნება. შენგანო მე არ მოვისმენთ. იმასო არ მივიღებო ესეთ პასუხს, რომ ან ვერ შეძლებ, ან არ შემიძლია, ან ვერ მოახერხებ. ძალიან კარგად ვიცით, რა შეგიძლიაო. ძალიან კარგად ვიცით, რის უნარიც გაქო, ძალიან კარგად ვიცით, რა კავშირებიც გაქო. შენო, ჩვენ მოგეხმარებითო ყველანაირათო, ფული, ყველაფრი, ცვეთში მოგიყვანთო, გესმის გელაო? კი, გისმენ. და შენ იქ გახდებიო, პირველი კაციო, ალასანიას დასაყრდენი იქნებიო, მინიმუმ ლაგოდექში და შესაძლებელია უფრო მაღალ დონეზეც, რა.
იქო კარზე გამეზარდაშვილი აო მაგრამ გამეზარდაშვილს არც იმდენად ენდობიანო და შენ უფრო მეტი ისა და შესაძლებლობა მაგისო და თუ საჭირო გახდება საჭირო დროსო ჩვენო გამეზარდაშვილს მოგაშორებთ რა ხოდა მეთქი ვერ ვაცნობ როგორ თქვენ ეს როგორ უნდა კარგიო რა ეხლა უკვე ისე ჩეტევაზე გადმოვიდა რა შენ ძალიან კარგად ასე გიო ყველაფერიო და მე მეორეთ აღარ გავიმეორე შეიძლება ადვოკატი მოითხოვო მაგრამ ძალიან კარგად იცი რომ ადვოკატი არის მყდარზე გვირგვინიო და თუ გინდაო შენ სულთან დაიძინო ამაღამო და საერთოდ იყო მე ვთხარი მეთქი მე ძირეწლოვანი შვილი იყავს მეუღლე მყავს მე ყველა ჩანაწერი ქონათ ყველა მოსმენი მითხრეს ყველა სატელეფონო ის გაშიფრული ქონათ რა მეთქი მე ივანიშვილის კონჩი ვიყავ იმ დამფუძნებელ იმაზე ვარ მიწეული მეთქი ეს შვიჩი ხდებოდა და ის ხო 11-ში აჰა და იქ მეთქი მივდივარ ისედაც მეთქი მე მაკაც უაგრესად დიდპატივსებ და თავის ღვაწლიდან გამომდინარე და იმიდან გამომდინარე არაო კაცო ივანიშვილიო ჯერო გრამაფონშიო ივანიშვილიძეო ჯერო ადრეაო ლაპარაკო შენ რასაც გეუბნებიანო გასაგები არიო შენთვისო იმენა ალასანიასთან იქნებიო შენ, იმიტომ რომ იქ უკვე საფუძველი ჩაყრილიო ამისთვის, რა. შენ გიცნობენო უკვე შენზე რა გარკვეული რაღაც ინფორმაცია მოგროვილი აქვს და ჩვენება მოიტანეს ამასობაში უკვე იმის დაწერილი. და ეს არისო ჩემიო გარანტიაო, რომ შენო ან არ გადაბრუნდეო, ან იქით არ წახვიდე, ან აქეთო. რაც უჩიო შენ პოზიცია შეიძლება ჩვენთან არის თანამშრომლებო, ჩათვალე რომ ეგრევეო იქით ახარო ციხეში, რა. და დამაწევინეს ხელწერილი მე რომ ჩემინები თანამშრომლობა იმასთან და ეს ლალიაშვილი მეუბნება რომ შენ არავისთან არ გექნება ურთიერთობაო არავისთანო როცა საჭირო გახდება ჩემთანო და უფრო ზემდგომებთანო მეო მომამაგრეს ჯავახიშვილია ესეთი თამაზ ჯავახიშვილი ეგ არის კუდის ლაგდეხის სამართლოს წარმომადგენელი ხო მარტო ამ კაცს ვიცნობო, მკითხა და მეთქი არ ვიცნობთ, ეს კაცი ციქიშ და ეს ბიტიპი რა. მეთქი არა თქო არ ვიცნობთ, როგორ არ მიცნობო, ამ კაცსანო გეკნებაო ურთიერთობაო შენო, მარტო მხოლოდ და მხოლოდო. ნუ მე ახლა ისეთ მდგომარეობაში ვიყავი, რომ მართლა ჩემი ყველა შემთხვევაში დავწუნდი მე ერთ რამაში, რომ მე რო არ დავთანხმებოდი იმ ცუჩში უეჭველი ესენი ეგრევე სასამართლო საქმე დაგძრავდნენ და მართლა ეგრევე განში გადამიყვანდნენ, იქ სხვა გამოსავალი არის. და იმ მაშინა მოხარშე მე რომ მეთქი რაღაც დრო მოვიგო რომ ამათ როგორმე გაუშვებდეთ და წავიდე რა ცხოვრებაში არ მიკადრია ეგეთი რაღაცა უბრალოდ 16 წლის კაცი ვარ ახლა რომ ავდექი მე რა და ეს ჯავახიშვილი მომამაგრეს მე ანუ გამომიყვანა თვითონ მანქანა დამახვედრეს იქ გურჯანს ცოტა გამოცელი რო გაცდები რა ჩვენსკენ აი ჯავახიშვილი ხო როგორც ხდება მე არ ინერვიულო შენ აზზე არა გამაგარ კონჩი ხარ მე მეუბნება ტელეფონი მომცა კონფიდენციალურ თავისი მე ამ ნომრით დაგირეკავ და გავრჩი შეხვდები თქვენო ძალიან კონფიდენციალურად და მართლაც ესე მოსვენებას არ მაძლევდა რა ყოველ ღამე ღამის 3 საათზე როგორია დარეკავს მეთქი ბიჭო მეუბნები ხო ხედავ რომ ჯერ არაფერი არ ხდება მე არაფერი მოძრაობა არა მე ჩემსაც ვფიქრობდი რა რომ მეთქი დრო მოვიგო არც პასპორტი მქონა შენ კარგად იცი ახლა მე უმუშევარი თულიც ისე ფინანსურათა ძალიან ისე გაჭედილი ის ის რომ გოგინა რომ მოემზადო რომ თან არ ვიცი ყველა შემთხვევაში მეთქი საზღვარი დაკეტილი ექნება არ ექნება ფუჩის გაწრებული ვიქნები და ესე წამები ტანჯვით იმით კაროჩე როგორც იქნა პასპორტი საათებში მქონდა ყველაფერი დათვლილი ვიჩალიჩე დაჟე გამეზარდაშვილისთვისაც კი არ მიტყვავს ეს ერთი ორ კაცს უთხარი ძალიან ახლობლებ ჩემთვის ვინც არიან ვინ დაცხდებოდა ჩემთავს მეთქი სუნჩიჩეო რაღაც რომ მოხდეს მეთქი რომ იყოს ისეთი ხალხი ვისაც სიმართლე ეწოდინება რა ესე მათ პარასკევს ესე იგი შევიტან საბუთე ისა პასპორტზე დაჩქარებულზე 2 საათში როკეთდება რა ცენტრალურში ავიდე და იმ ღამესვე ისე დაუნთხვიე რომ ფრენა მეორე დღეს იყო და მეორე დღეს კი გამთენიას უკვე და გამ საზღვარმა არ გამაჩინა აეროპორტის გამოვი ჩოულებიყა რა რო ჩამირთა მე საზღვრე მამოვისულა და აერო წვალებით ბელორუსია მერე იქიდან სხვა ქვეყანა ისო და მერე როგორც იქნა ჩამოვახციე სამშვიდობო რა